Samokalako Mozdraoba Samegrulo Sxvam Arasamtavrobo Organizatsia Novatorebtan Ertad Dges Zugtitshi Khalaki Tsentrshi Aktsia Gamarta Sakhelzodebit Solidaroba Sakhdresis Mtsvelebs. Khevandeli Aktsiit Monatsilebi Tbilisi Kulturi Sakhli Tsin Dges Dagegmul Saprotesto Aktsias Gamoekhmaulnen. Mati Ganzkhadebit Ar Shedleba Kulturuli Zeglebis Vandalizmi. Ჩვენ ვაპროტესტებს სახლში მიმდინარე პროცესებს და სოლიდარობას უცხადებთ იმ ადამიანებს, რომლებიც აპროტესტებენ ამ საკითხს. Სამწუხაროდ ხედავთ რეალობას, რომ ინგრევა ჩვენი კულტურული მემკვიდრეობები, რაც არის დაუშვებელი და პირდაპირ მიანიშნებს ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებისაკენ. Სამეგრელოდან სამეგრელოს ხმა ნოვატორებთან ერთად სოლიდარობას უცხადებთ ყველა იმ ადამიანს, რომლებიც წვიმაში, თოვლში, ყინვაში იდგნენ და საყდრისის გადარჩენისთვის იბრძოდნენ. Მე მოუწოდებ სრულიად საქართველოს მოსახლეობას, გაითვალისწინოთ კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის შემეცნება და საყდრისის თემასთან დაკავშირებით ყველამ გამოთქვას თავისი აზრი. Ცნობისთვის დღეს თბილისში კულტურის სამინისტროსთან საყდრისის გადარჩენის კომიტეტის საპროტესტო აქციის გამართვას გეგმავს.